მოგესალმებით მეგობრებო. განსაკუთრებული მოდელი გვყავს, მოდელსაც ვერ ვიტყვი, განახებთ რას ვღებავთ. მდგომარეობასაც განახებთ რა დაზიანებით არის. ეს არის კატერი. ნუ კატერი ყოველთვის უბრალო მასალებით არ კეთდება, როგორც მანქანაზე, ამაზე სულ მიდის ფიბერი, ეხა ზედა მხარე რაც იყო გაკეთებული, ეს გავასწორეთ მაქსიმალურად, ეს დაზიანებული იყო რამდენადაც მე ვიცი, აი ამ ბორბლის გამომდინარე, რაღაც ეტყობა აწევის გო თუ ჩავარდნის გო, იმიტომ რომ აი ამისი კვალი ეტყობა მწვანე. უნდა დავამუშავოთ ეს ადგილი, დამუშავებით დავამუშავეთ, თვითონ განაკეთები რო იყო და ზემოდან ეს ჩამოქცეული იყო და აქ ისეთი მოცელი ქონდა, ეს გავასწორეთ, ზედაპირია ესე მაქსიმალურად ეხლა ამაზე ფიბერს წაუსვამთ, ფორმებს მივცემთ და მივყვებით, დავამზადებთ და მერე რა თქმა უნდა შევფუთავთ, შევღებავთ და ამ ყველაფერს ერთად გავავლით, განახებთ რა როგორი გამოგვივა. ვამუშავებ, ყველაფერი მუშავდება აქ ფიბერით, არანაირი ყვითელი შპაკლით, იმიტომ ეს უნდა იყოს სულ მუდამ წყალში და იქიდან გამომდინარე კეთდება სულ ფიბერით, შპაკლის ანალოგიური სულ ფიბერით, როგორც დაწყება, ასევე დამთავრება. ეხლა აი მეორე ეტაპზე ვართ, ეს ფორმაც გამოვუყვანეთ, აქაც ესე გამოვუყვანეთ, დაგვრჩა წვრილმანები და მერე უკვე გრუნტსაც შევუკვეთავ, სპეციალური გრუნტია მაგამისთვისაც მოგვიტანენ და მაგასაც რა თქმა უნდა დავასხავთ ზემოდან და მერე უკვე შეკვეთას მივცემთ საღებავის. მოკლედ აი ეს უფრო შევა შემძვრალი. მერე მოგვიწევს ამ რამის შეფუთვა ამ ყველაფრის და მერე უკვე ამებს დავწევთ და სიგრძეზე აი ესე ლამაზად კანტის ქვეშ თავიდან ბოლომდე თავის გადასვლებით შევღებავთ, რომ არ გამოჩნდეს ეს დაზიანება. აქ მეგობრებო, შეუდექით ისევ ჩვენ კატერს, მოკლედ. მოვემზადეთ ადგილი, ხელსაწყოები, შევძვრეთ ქვეშ და დავამზადოთ აი ეს ადგილი, დაზიანება გახსოვთ, მანამ იქიდან გამომდინარე აქ რო ქონდა წარტყმული, აქაც ძალიან ცუდი ოვალი ქონდა და ფაქტიურად აი ესაც მოგვიწია აქაც დაშპაკლა გასწორება. ბამპერი ეს არ არის, რომ ფენით ამოვაგდო და გავასწოროთ, ამიტომ გვიწევს სულ შპაკლით მუშაობა, ანუ ფიბერით, ეს ფიბერის მეორე პირია, ანუ ფინიშავოი პირია, რომ ის წმინდად გამოვიდეს პირველი ფიბერი ხო რთული წასასმელიც არის და პლუს ამისი ფიბერი ნახვირტებს ესე წმინდა ჭურებივით იკეთებს, ნახვირტებს იკეთებს და მაგას ვერ გაასწორებ, ამაზე ყვითელი არ ისმება, არა სასურველი და იქიდან გამომდინარე ფიბერს აქვს ესეთი მეორე პირი. ეხ მეორე პირი ეხლა ჩვენ წაუღსვით, ეს ფინიშავოია, ეს ახლა გაიშკურკება და მერე რა თქმა უნდა შეიფუთება ჯერ თვითონ კონსტრუქცია, რაზეც დგას და მერე უკვე თვითონ კატერი შეიფუთება, რო არ დავსვაროთ. ნუ შეიფუთება დასაგრუნტად ძალიან ოფიციალურად არა, მაგრამ მერე უკვე შეღებვის დროს უკვე მოგვიწევს ფაქტიურად მთლიანი კატერის შეფუთვა, მთლიანი ქვედა რამის შეფუთვა, იმიტომ რომ კამერაში არ ვღებავთ, ვღებავთ გარეთ და პატარა ნიავიც რო იყოს და ბური რო წამოიღოს აქეთ-იქეთ, ანუ უბრალოდ დასვრის მთლიან კატერსაც, რამასაც და მერე მოგვიწევს ამ ყველაფრის დაპოლირება და ამ ყველაფერს თავი რო ავარიდოთ, ფაქტიურად გვიწევს მთლიანის შეფუთვა და რო გამოვიდეს იდეალურად და პრობლემა რო არ ქონდეს, მოკლედ ჩემო მეგობრებო რა. მეგობრებო, დავამზადეთ. აი ესე ლოკალურად შევფუთეთ ჯერ ამ ეტაპზე, აქეთ იქეთ არაფერი არ დაგვესვარა. აი ესე აქ მიწევს მოკლედ ზრომიალი, ვეღარ გავიგე მანლიარი ვარ თუ ხადავი კი. მაგრამ რა ვქნა, საქმეს რო ჭირდება, ესეთი მიდგომაც არის საჭირო. ნუ მოკლედ. მოკლედ განახებთ ეხლა. აი ესე დამზადდა აქეთა მხარეს. აქეთა მხარეს, ნუ შპაკლი ფაქტიურად კლავის ხელზე დაშპაკლული კი არის. გრძელად დაიშპაკლა. აი ესე რომ განახოთ სადღაც, აი რავი, შპაკლის არ თავდება და ფაქტიურად სავარაუდოდ იქნება აქ, ნუ 40 სანტიმეტრი რა ალბათ, ხო, ან ცოტა მეტი ალბათ, აი ეს. ნუ მოკლედ ეხლა ამ ყველაფერს გავასუფთავებთ, აი ესე დავგრუნტავთ ამ სულ ყველაფერს და მერე უკვე შეღებვის პროცესსაც გადავიღებ, განახებთ, როგორ შეიღებება რა ხელათი გადავალთ ფაქტიურად ლოკალურად არ ვღებავთ, გვიწევს ლამაზად ჩაწყვეტა სიგრძეზე, კანტებში და მაგით დასრულდება ჩვენი კატერის ისტორიაც. ასე რომ ასე ეხლა გადავიდე, წავიდე გრუნტი მოვამზადოთ და მოკლედ აი ესე ჩემო მეგობრებო. აქ მეგობრებო დავასრულეთ ჩვენი კატერი. აი ესე გამოვიდა იდეალურად როგორც ხედავთ. აი ამის ქვეს შევღებეთ, ფერიც იდეალურად დაჯდა. ფერს რაც შეეხება კოლორისტი გვყავდა აქ ამოყვანილი თავის პიგმენტებით, მოკლედ რო იტყვიან, ანუ თავის ფერებით შევაზავეთ აქვე ადგილას, რამოდენიმე ტესტი გავაკეთეთ. და რავი, აი ესე დავასრულეთ. აი დაზიანებაც აი ესე იდეალურად გაკეთდა სულ ყველაფერი. და მოკლედ მზად არის ჩვენი კატერიც. აი ესე სავარაუდოდ ამ რაღაცებსაც მოვაცილებთ, საჩუქარს გავუკეთებთ, მოკლედ მფლობელს აქ გვერდით და მხარეს გავუსუფთავებ. აი ეს ნაკაწრები რაც აქვს, ესე ტყუპა გასმული აქ რაღაც ისგან, აი ეს რასაც ხედავთ, ამებს გავაცილთ, გავასუფთავებთ. აი ამ ადგილას ჩვენ დავაპოლირეთ, რომ ტესტი აგვეღო, როგორც ხედავთ, რამხელაც ის თეთრი აქვს და აქ რამხელაც ის ყვითელი აქვს, აი ესე განახებთ, რომ ფერში დამჯდარიყო ეს ყველაფერი. გვერდს გავუსუფთავებთ და გავატანთ თავის მფლობელს, თავის კუთვნილ ნავს. და აქ ესე იგი დავაპოლირეთ, ზემოდან გადავატარეთ ნახაზები, რაც იყო, სულ გავუსუფთავეთ გვერდი, ჩემო მეგობრებო. და დასრულდა მოკლედ, ელოდება ხა თავის მფლობელს და წაიყვანენ ჩვენ კატერს. ეს გამოვიდა იდეალურად, არც ის შეღებილი ადგილი არ მჩნევა არაფერი. აი ესე განახებთ იდეალურად, მოკლედ ფერშიც იდეალურად დასვა.